მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ფსიქოლოგი პროფესორი ბატონი ზურაბხეიძე. მოგესალმებით, ბატონ ზურაბხეიძე. მადლობას მოგახსენებთ მოგზენებისთვის. დღევანდელი ჩვენი თემა არის გავლენის ფსიქოლოგია. იქნებ განმარტოთ, რას ნიშნავს გავლენის ფსიქოლოგია და რა გავლენაზეა საუბარი? Ну, ადამიანები მოგეხსენებათ, სოციალური არსებები არიან, ცხოველები არიან, უხდებათ სოციუმში და ერთმანეთთან ურთიერთობაში მუდმივად განიცდიან გავლენებს. ეს გავლენები ზოგადად ნებისმიერი ურთიერთობა წარმოადგენს გავლენას. ამიტომ გავლენების ფსიქოლოგია პრაქტიკულად ეს არის ურთიერთობის ფსიქოლოგია. Ну, ძალიან ძალიან ზოგადად რო ვთქვა. Убралот ту ძალიან адре ეს ხოლმე ურთიერთობაში გამოიხატებოდა. Შემდგომში დაკვირვებებმა აჩვენა, რომ ეს გავლენების კანონზომიერებების შესწავლა იძლევა, ასე ვთქვათ, საშუალებას მიზანმიმართული გავლენა მოახდინოთ ადამიანზე, ან ჯგუფებზე, მათ სურვილებზე, ოცნებებზე, მიზანსწრაფებზე, განწყობების ჩამოყალიბებაზე და იქცა უკვე შესწავლის საგნად და ძალიან ბევრი კვლევის საგნად. ადამიანის სოციალური არსება და ნამდვილად სოციალიზაციის პროდუქტია. ძალიან ბევრი რამე, რაც ჩვენ თავზე გონია წარმოდგენებში, ის არის ჩამოწოდებული, ჩატვირთული პროგრამები, რომელსაც ჩვენ მივყვებით. ხშირ შემთხვევაში ისე, რომ არც ვაკრიტიკებთ, არც უღრმავდებით, არც ვფიქრობთ. Და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად სახელდებას. სახელდება არის ის ჩარჩო, ის სათაური, რომლის ქვეშაც მერე ფაქტების შეყვანა ხდება და უფრო მეტად გამტკიცება იმ სახელდების. ის რომ დღეს ვთქვათ, ის თუნდაც ჩვენს საზოგადოებაში რაც ხდება, როგორ ხდება ასეთი დიქოტომია, როგორ მოხდა ასეთი შავ-თეთრი აზროვნება და პოლარიზება, რაღაც ბიპოლარულ აშლილობას გავს, ხო? ვთქვათ, ერთი და იგივე ფაქტი ერთ ტელევიზიაში გმირობათა, როგორც გმირობა საუბრობენ, მეორეში როგორც ვთქვათ ღალატი, ერთეგე პიროვნება შეიძლება ჩინგის ხანის შეადარონ, მეორე დავით აღმაშენებელს და ეს რა არის, ეს რიცი ბრალია, ეს ღირებულებათა სისტემის თუ აი ამ სუსტად ამ გავლენების და აი ამ მედია სივრცის მიერ შექმნილი რაღაცა ხატებობით? Არა, თუ არა, ასე ვერ ვიტყვით, რომ თუ ეს არის გარკვეული პოზიციები, განწყობები, სხვადასხვა განწყობები მხარების მიმართ, რომელიც ფორმირებულია ძალიან დიდი ნაწილი სხვათაშორის მასობრივი ინფორმაციის საშუალებით, მედიის საშუალებით და საკუთარი გამოცდილებით. ეს არის განწყობები. ადამიანებს, რომელსაც ესეთი კრიტიკული აზროვნება ნაკლებად ახასიათებთ, ისინი აღმოჩნდებიან ხოლმე თავიანთი განწყობის ტყვეობაში მეტად და ხედავენ სურათს ისეც, რომელიც შეესაბამება მათ არსებულ განწყობას. ანუ ყველა იჯერებს იმას, რისი დაჯერებაც უნდა. ანუ რაც მას აძლევს მეტ არგუმენტს თავისი წინასწარ ჩამოყალიბებული განწყობის სისწორეში. ამიტომ აქ ლაპარაკი ალბათ არის კრიტიკული აზროვნების დეფიციტზე. კრიტიკული აზროვნებას რო ახსენებს, უყოლეს ხშირად წარმოადგენენ, თუ რაღაცის წინააღმდეგი უნდა იყო. წინააღმდეგი არ უნდა იყო, უბრალოდ უნდა გაარჩიო, გააანალიზო, ხო? ჩვენ გვაქვს მაგალითად უკრიტიკო პასუხები, რაღაცას კითხულობ და პასუხი არის 21 საუკუნეა. ახლა ეგრეთ მაგალითად სამშაბათია. ეს არ არის პასუხი. ანუ ლოგიკას არ მივყვები, ფაქტების ანალიზს არ ვაკეთებ და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გაჩნდა პასუხები, მოდი ესე ვთქვათ, საიტკენაც არის ტრენდი, ანუ რაც მოდაში შემოვიდა. და ეს ხდება საკმარისი, რომ ადამიანს ეგონოს, რომ სწორ გზაზე დგას. ეხლა ესეა საჭირო, ეხლა ისეა საჭირო და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ კრიტიკული აზროვნების სერიოზული დეფიციტია და სხვადასხვა ვფიქრობ, რომ სკოლებში ალბათ, ბავშვებთან თუ გინდათ უმაღლესში, ან ლოგიკა ასწავლონ კარგად და ასწავლონ, ასე ვთქვათ, როგორ აყალიბდება, ან მათემატიკა უნდა ასწავლონ, იმიტომ რომ ჩვენი განწყობები, რასაც მე ვუყურებ ძირითადად მოსახლეობაში, არ ემყარება ხოლმე არანაირ ლოგიკას და ფაქტებს.
Ai თქვენ ლოგიკა ახსენეთ. ეხლა ლოგიკას აქვს თავის კანონზომიერებები, მაგრამ აუცილებელია დაშვება მოხდეს რაღაცის. ლოგიკამ რო იმუშაოს, რაღაცა ფუნდამენტზე, რაღაც პირობითად, რაღაც დაშვებებზე თუ აგრძელებზე უნდა იდგეს ადამიანი და შეიქმნას კოორდინატთა სისტემა. ლოგიკა ყველა შემთხვევაში კანონზომიერ მიზეზ შედეგობრივი კავშირებია და გამომდინარეობა, მაგრამ თუ ერთ სხვა რამე გონია, მისთვის ეს ლოგიკა სხვანაირად მუშაობს და მეორეს ასევე სხვა, აი მაგალითად ავიღოთ, ერთი და იგივე კადრი რო ვაჩვენოთ სხვადასხვა აი ამ დიქოტომიაში მყოფ ადამიანებს, ხო? თუ ტრიქოტომიაში რა ვთქვა. ის კადრი, მიუხედავად იმისა, რომ არის ფაქტი, absolutorat განსხვავებულ ინტერპრეტაციას გვაძლევს ზუსტად გამომდინარე და იგივე ლოგიკური მიმართულებაც მედის იმავე მიმართულებით რომ კიდევ უფრო წმონდება თავის სიმართლეში ეს ადამიანი. აი ეს პარადოქსიც არის და არ არის ფსიქოლოგიაში ხო ცნობილია ჩვენ ვიცით კოგნიტური დისონანსის თეორია ფესტინჯერის რაც ნიშნავს იმას რომ ორი მისთვის შეუთავსებელი მომენტი ადამიანში იწვევს აშლილობას შფოთვას ფსიქიკას დიდი ხნის განმავლობაში არშეული ამ მდგომარეობაში ყოფნა და ცდილობს გამოასწოროს და სულ სამი გზა ამ შემთხვევაში მუშაობს ინფორმაციის არ მიღება ანუ არის ინფორმაციის არ მიღება ან დამახინჯება არ იქნებოდა არ მჯერა ხო, არ გაგვიგია, თქვა რაღაც დადგმულია, გაკეთებულია, როცა არ მინდა რომ მივიღო თითქმის აბსურდამდე მიდის, მაგრამ ის შველის ამ შემთხვევაში თავის ფსიქიკურ მდგომარეობას. იმიტომ რომ მისთვის ეს მატრამვირებელია მიიღოს ახალი ინფორმაცია, რომელიც არ შეესაბამება მასში წინასწარ არსებულ განწყობებს. და ამიტომ თავსით ცავს. მაგრამ ასეთი თავის დაცვა, ასეთი ტიპის თავის დაცვა, მაინც მიუთითებს უკრიტიკო აზროვნებაზე, როცა ფსიქიკას არ არის მზად მიიღოს ახალი ინფორმაცია. მიღებული არ არის მზად შეცვალოს რაღაცა, ასე დინამიურად თუ თქვათ ფაქტები და ინფორმაცია სხვა რამეს მეტყველებს. ამიტომ იმისათვის რომ თავის თავს გაოფრთხილდეს ეს ადამიანი, იცავს თუნდაც არ დაнахვის მოვლენით, ან თუნდაც სხვანაირი გაგებით, ოღონდ კი მის განწყობას არ შეეწინააღმდეგოს. ესე ხდება ეს ჩვეულებრივი ამბავი. ნამდვილად და აი ეს იგივე კრიტიკულ აზროვნებაზე როდესაც საუბრობთ, რა არის ეს რაღაცა სამგანზომილებაში, ტრიდეში დაანახვა მოვლენის, ყველა ემპათიური რესურსების გამოყენება, ყველა კუთხიდან შეხედვა, ზემოდან თუ რა. იცით როგორ არის? სადღაც 70-იან წლებამდე ამდენი ყურადღება კომუნიკაციას არ ექცეოდა. შემდეგ ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა, მე ვგულისხმობ კვლევებს და აღმოჩენს რომ კომუნიკაციის ნაწილი, ანუ ეს ნაწილი გავლენების არის ძალიან დიდი იარაღი. ანუ ძალიან დიდი საშუალება და უზარმაზარი რესურსია. უფრო მეტი შესაძლებლობებია ვიდრე ქვეყნის თქვათ სამხედრო შეიარაღებებს და ფინანსურ შეიარაღებებს, იმიტომ რომ ეს არის როგორ მართო ადამიანები და განწყობები. აქედან გამომდინარე, დაიხვეწა მიწოდების ტექნიკა, სამანიპულაციო ტექნიკა, როგორ უნდა გავაკეთო ფორმირება გარკვეული განწყობის. მაგალითად, რაღაცა გავხადო პრესტიჟული, რაღაცა ნაკლებად პრესტიჟული და ეს მასიურად უთხრა ადამიანებს და შევზღუდო ის ქცევა, რომელიც ქცევაც მე ვინც გეგმავს იმისთვის არ არის მისაღები, ახლა ჩვენ ხო გვყავს ეს ბულინგი ხო, დამონათების სახით, ანუ ეს გავხადო დასაცინი, ეს გავხადო ასე ვთქვათ პროგრესული და დააკვირეთ ამ ტერმინებში სულ მუშაობთ პროგრესსა და რაღაც ჩარჩენილებს შორის და ასე შემდეგ და ამით გადავანაწილო ქცევები, რომელიც მე მჭირდება რომ განხორციელდეს, ან აზრები, რომელიც უნდა იყოს, ამას დავარქვა პროგრესულობა, ქცევები, რომელიც მე არ მჭირდება და არ უნდა განხორციელდეს, ამას დავარქვა და ეს ვთქვათ ამაზე ვიმუშაო მასმედით. თუმცა ამას რესურსი ჭირდება, იმიტომ რომ მარტო ადამიანი ვერ აკეთებს, ესე იგი რაღაც სისტემა უნდა ეწყოს ზემოქმედების, ხო? ამას იყენებენ. ახლა არის ძალიან მარტივი საანალიზო ნებისმიერი ადამიანისთვის, აი თვითონ თუ აინტერესებს რომ გაერკვას რომ მოცემული ინფორმაცია შეესაბამება თუ არა, მართლა შეიძლება თუ არა, ისე ვფიქრობ, აი სულ მარტივი მაგალითი. ნებისმიერი ინფორმაციაზე ფურცელი რომ გავყოთ ორ ნაწილად, პირველ ნაწილზე ჩამოწეროთ რა ფაქტი არსებობს, მეორე ნაწილზე დავწეროთ რა არის ვარაუდები, შემდეგ ვარაუდები გადავყაროთ და შევხედოთ ფაქტებს. მე ხვდება რომ სერიოზული ზეგავლენა.
studentებს ვამუშავებ ხოლმე მაგ თემას. Ხო და მთელი, არ მინდა ვთქვა რა, მაგრამ მთელი თეორია იყო და როცა ფაქტები და ვარაუდები გვერდზე გავდო, ფაქტი იყო მარტო ვიდეო. Ანუ ვიდეოში ვიდეო ფირი დანარჩენი იყო ყველაფერი ვარაუდი. Interpretație. Ეს არის მარტივი გასარკვევა და კრიტიკულ აზროვნებას ზუსტად ვლაპარაკობ, რომ ის, რასაც მე მეუბნებიან, გამომდინარეობს თუ არა, იძლევა თუ არა საშუალებას, რომ დასკვნა გამოეტანა ადამიანს ისეთი, რა ფაქტებსაც ის ეყრდნობა. Აი, აი ესეც, რომ შემოწმდეს თითოეული ადამიანის მიერ, თვითონ მიხვდება, ასე ვთქვათ, მას მართავენ თუ ეს ფაქტები და რაღაც მოცემულობები იძლევა იმ დასკვნების გამოტანის საშუალებას, რასაც ჩვენ თავს გვახევა. Da, am შემთხვევაში ეს რადგან ინტერპრეტაციამდე მივედით, ეს მართლაც ძალიან განსხვავებულია. Აი ზოგადად ორი ადამიანის კონფლიქტის შემთხვევაში ორივე მართალია, ერთს მოუსმენ მართალია, მეორეს მართალია, პირობითად ბჭყალებში რა თქმა უნდა. Da, ისიც ვინც ვერ ახერხებს მათ შორის აირჩიოს, შეიძლება ისიც თავის თავში მართალი იყოს თავის თავთან, იმიტომ რომ სიმართლე ბევრია და მოდი ესე ვთქვა ჭეშმარიტება, ანუ ფაქტი ერთია და ის სიმართლე მისი დანახვის სხვადასხვა ფილტრებში გატარება და ინტერპრეტაცია არის განსხვავებული. Და იმდენად განსხვავებული, რომ იწვევა ეს რაღაცა სპლიტი, გახლეჩვას იწვევს მართლაც პიროვნებაშიც, ქვეყანაშიც, საზოგადოებაშიც. Amastan შეგუება ეტყობა ცოტა რთულია და როგორ ხდება აი ამ დაჯერება, როგორ უნდა დააჯერო ადამიანი? კი, ბატონო, კრიტიკა ცოტა ჩამოშლილია, უკრიტიკო აზროვნება სახეზე გვაქვს, მაგრამ ხო მაინც რაღაცა ფაქტების ისეთი ხიდები უნდა გაიძოს ფაქტებს შორის და კავშირები, რომ ადამიანმა დაიჯეროს. Მათთან ადამიანს აქვს საზოგადოების დიდ ნაწილს აქვს პრეტენზია იმაზე, რომ აზროვნებს, რომ მშვენივრად ერკვევა ყველაფერში და ის იჯერებს, თითქოს ყლაპავს, აი ინტროცირებას აკეთებს იმ ინფორმაციას, რასაც აწვდიან. ადამიანებს არ ახსოვთ მოწოდებული შინაარს. მათ ახსოვთ შინაარსზე თავიანთივე დასკვნა და იმ დასკვნის ემოცია. შინაარსი არ ახსოვს, მე ყვება ხოლმე ესეთ მაგალითს. Ერთ ადამიანს გავიცანი და ნაცნობამ მკითხა, რომ როგორი ადამიანია, ჭკვიანი არისო და მე ვთქარი კი მეთქი. Ну, კიდე მეორემ რომ იგივე მკითხა და მე დაუსაბუთე, რომ ჭკვიანია, მე გავიხსენე საიდან ჩამოყალიბდა შთაბეჭდილება, რომ ჭკვიანი. ხო? საინტერესოა, რომ მე საუბრობდი და ის მეუბნებოდა მართალი გზანდებით. მეტი ხმა არ ამოვიღე. Ანუ ნახეთ როგორი თამაშია ფორმულამ. Მე ვთვლი რომ ჭკვიანი ვარ, ნუ ყველა თვლის რომ ჭკვიანი. ის მე მეთანხმება, ესე იგი ისიც ისე ფიქრობს როგორც მე, ესე იგი ჭკვიანი. ამ ფაქტმა დამაინტერესა და მე უკვე ექსპერიმენტები მსგავსი ჩავატარეთ პატარა სოციალურ. ზუსტად იგივე განცდა დავტოვეთ, ასე ვთქვათ, აი ამ ექსპერიმენტებში სხვა ადამიანზე, თუ ზუსტად თანხმობის ნიშანს აწყობ ადამიანს. ესე იგი ჩემი დაფუძნება ამ შემთხვევაში დასკვნის რომ ჭკვიანია, ემყარება მხოლოდ მის თანხმობებს. აფერი არ თქვა, არაფერი არ შეუქმნი, არაფერი არ მოუწოდები. ხო? აი ეს ამტკიცებს იმას, რომ ჩვენ შინაარსი არ გვახსოვს. ჩვენ გვახსოვს ემოცია და ის დასკვნა. ამიტომ არის, როდესაც ადამიანი ნეიტრალურ ინფორმაციასაც კი ორ ადამიანს ერო აყურებინოთ და მერე მოაყოლოთ, ერთნაირად ვერ მოყვები. Da, მე თუმეტეს თუ ემოცია ჩავრეული, თქვენ ახსენეთ, რომ კონფლიქტის დროს მას თავის სიმართლე აქვს და იმიტომ კი არა, რომ მან სწორად აღიქვა, არა, მან ემოციიდან გამომდინარე გააკეთა დასკვნა და ისე ხატავს სიუჟეტს, მეორე მხარეს. სიმართლეა ბევრი, თორე ჭეშმარიტება ერთია ხო, ასე ვთქვათ, ხო? Და დააკვირდეთ, რომ ჩაოლებრივ სიტუაციაში ადამიანს ძალიან, იცით რა, ერთი სიტყვის ცვლილება იწვევს სხვა ემოციას. აი ოდნავ სხვანაირად მოყევი და სულ სხვა რაღაცა გამოდის. ხო, ასე რომ ტყილა ვირჯებით ხოლმე შინაარსზე. ჩვენ უნდა გავირჯეთ ზემოქმედების დროს, ვესმოდეს ჩვენი შინაარსი რა ემოციას აღძრავს. და მხოლოდ ამის მერე ყალიბდება, ასე ვთქვათ, მისიის არა ქვია, მხოლოდ ამის მერე ყალიბდება გავლენა. ერთ მაგალითს კიდე რა გულისხმობ, რომ შინაარს მნიშვნელობა აქვს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ რა ემოციას აღა. აი ძინა საარჩევნო სიტყვა იყო ერთი ესეთი. ადრე პატარაობის ასაკიდანვე ვოცნებობდი ხალხის სამსახურში ჩავდგარიყა. წინადადება არის პოზიტიური. და ემოცია რა?
მატყუე. Უფრო უხეში ემოცია, რატო? იმიტომ რომ ადამიანი მიყვება აზროვნებას და რომ ვამბობ რომ პატარაობის ასაკიდანვე წარმოიდგინა რომ 4 წლის ვარ და დავრბივარ და ვამბობ ხალხის სამსახურში უნდა ჩავდგე რომ გავიზრდები თქო. ეს ამას ისა მოზდილ ადამიანს ვერ ათქმევინებ ამ სიტყვას, მოზდილ დეპუტატს და 4 წლის ასაკისთვის ეს არა რეალურია, შესაბამისად პოზიტიური წინადადება არ იქნება ნეგატიური ემოციით. მოხდეთ, აი განსაზღვრელი არის რა ემოციებს ვწოვებთ. და საერთოდ როგორ ხდება ტყუილის ამოცნობა? რა სენსორებით ხდება? ეს სხეულის ენა, წაკწამყვანი, ჩვენი ემოცია და ამახვილებელი მოგვატყუოს. ძირითადად რაზედაც უფრო მაღალი ხარისხია გაცილებით, ნუ ამოცნობის სხეულის ენა. მაგრამ ტყუილის ამოცნობა ხდება იმ შემთხვევაში, მოდი ტყუილი განმარტოთ, ეს არის ადამიანი, როდესაც რაღაც ინფორმაციას ან სხვანაირად გვაძლევს ამაზე ინფორმაციას, ან დაუშვათ ვიმალავს ორივე შემთხვევაში. ან იგონებს. ეს შესამჩნევია სხეულის ენას. უფრო. Ну, ტექსტურ ნაწილშიც არის ინდიკატორები, მაგრამ ну, თლაცახე სანდო არ შეიძლება ტექსტურ ნაწილში არ იყოს. ასე ვთქვათ. ვერ ამოვიცნობთ თუ მას ჯერა. ანუ თუ კი, თუ მას ის ყובה არარეალურობას, არარეალურ ამბავს, მაგრამ მას ჯერა ამისი, მაშინ ინდიკატორები არ იქნება. ამიტომ გააჩნია ვისთან გვაქვს საქმე და რა სიტუაციაში. ამიტომ მართლაც ხა არსებობს ადამიანთა დიდი ჯგუფი და ეს კარგად ჩანს, რომ გულწრფელად ჯეროს იმისასაც ამბობს და რასაც ხედავს, რა ინტერპრეტაციასაც აკეთებს, არც განიხილავს სხვაგვარ ინტერპრეტაციას, აი იმ ფაქტის, რომელიც იმიტომ რომ ფსიქიკა აქვს სუსტი და აკვირდით მისთვის ნებისმიერი საწინააღმდეგო ინფორმაცია იმდენად მატრამვირებელია მისი ფსიქიკისთვის, რომ ურჩევნია ნებისმიერი სულელური უაზრო, ასე ვთქვათ, არგუმენტი შეეწინააღმდეგო. სულ ერთია რას. სულ ერთია რას მოიგონებს. თავარია ის ინფორმაცია არ იყო, არ მიიღოს. ეს ხო ფსიქიკის სისუსტის ნიშანია. იმიტომ ჯამთელი ფსიქიკა წესით, როგორ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აი შავია და თეთრია, ხო? და თეთრს ხედავ, რომ ნამდვილად თეთრია. ფსიქიკა ჯამთელია მაშინ, თუ მე დაახლოებით ეგეთი დამოკიდებულება მაქვს ამ თეთრთან, რომ მე როგორც ხედავ, ეს თეთრია. მე ვამბობ დამოკიდებულებას ფრაზე. ეს ნიშნავს, რომ თუ რაღაც დამატებითი ინფორმაცია შემოვიდა, მე შეიძლება შევცვალო ჩემი შეხედულება. მაგრამ აი, როდესაც მე ვამბობ, რომ დარწმუნებული რა ვარ, რომ თეთრია და შანსი არ არის სხვა ფერი იყოს, აი ესეც გარკვეული სისუსტეა, იმიტომ რომ ჩემი ფსიქიკა არ არის მომზადებული ახალი ინფორმაციის მისაღებად. მე პოზიციები ვთქვი, თორე ის კი არ თქვი, რომ ესე ვილაპარაკოთ მეთქი, მე ვამბობ შინაგან განწყობაზე ვილაპარაკობ, როგორ არის, მე რამდენადაც ხედავ ის, თუმცა მე მზად ვარ, კი ბატონო, რაღაცა გავიგებ მეც და შევცვლი დამოკიდებულება. აი ამ ადამიანებზე ვიზადე ჩვენ ვილაპარაკობთ. ისინი ვერ გაიგებენ, იმიტომ რომ გაგება არ უნდა, იმიტომ რომ გაგება მათთვის, გააზრება არის წამება. და პიროვნული ჩამოშლა მოყვება ეს მე კონცეფციის ნგრევას იწევს ზუსტად ეს ხო მე ხო იცავს თავ ზუსტად აი მორი დაცვითი ბევრი დაცვითი მექანიზმი მაგრამ ანუ არ ყოფა ან დამახინჯებით რაც თქვენ ბრძანეთ ნამდვილად ესეა და იმისათვის რომ მოვარგო ჩემს ციპის წინასწარ განწყობებს და ჩემს სათაურებს რაც მაქვს მე ამ დაცვით მექანიზმებს ვიყენებ ძალიან კარგად და შესაბამისად ნებისმიერი ინფორმაცია კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რაზეც აქამდე შეხედავდი, გამტკიცებდი და ვამბობდი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საერთოდ ზოგადად მაგრამ ადამიანს აქვს ყოველას თავის ინდიკატორები რა ირჩიოს ცხოვრებაში და ეს არის მაინც გამომდინარე ღირებულებათა სისტემიდან, იმიტომ რომ და რა არის ეს ღირებულებათა სისტემა, რა არის სწორი, რა არ არის სწორი, რა არის კარგი, რა არის ცუდი. ეს ნუ შეიძლება ყოველას განსხვავებული რო აქვს ჩანს, თუნდაც აი ჩვენს პატარა ქვეყნის მაგალითზე. და ეს იწვევს აი სწორედ იმ ზოგადად დისონანს, კოგნიტურ დისონანს თუ ბიპოლარულ არსებობას ქვეყნის მასშტაბით, ფსიქოტურ ველს, რომელშიც ჩვენ დღეს აღმოჩნდით. ამაზე ხშირად მქონია საუბარი, აქ არის ლაპარაკი თქვენ დაიწყეთ, რომ სოციალიზაცია. სოციალიზაცია ეს არის საზოგადოებრივი ნორმების გაშინაგნება
პრაქტიკაში ნაგნება, ანუ ბავშვი რომ დაიბადა ამ გარემოში ურთიერთობებით ის სწავლობს რა ნორმებია გარკვეულ საზოგადოებაში და გაშინაგნება ქვია იმას რომ მერე ის წესებს კი არ კითხულობს და იმედო კი არ იქცევა მისი განსაზღვრული ქცევითი განსაზღვრული ზოგადად მთელ მსოფლიოში და ყველა ქვეყანაში სოციალიზაციაში მონაწილეობას ღებულობს ოჯახი კიდე ეთნიკური ანუ კულტურა გარემო, რასაც ჩვენ ვობ ქუჩას, რასაც ვეძახით, სასწავლებელი რელიგია. ეს არა საქართველოში, არა მთელ მსოფლიოში, ეს ქმნის ღირებულებათა სისტემას. მოდი ამ კუთხით შეხედეთ საქართველოში რომელი სისტემა დარჩა გამართულად მომუშავე. გამართულად მე გულისხმობ, რომელი სისტემა არის ყველასათვის მისაღები. Da, ზუსტად მან მე მიჩნდება ეჭვი, რომ შეგნებულად არის ამ სისტემებზე შეტევიტანილი, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება ყველა რაც სოციალიზაციის პროცესში მონაწილეობს, ყველა სისტემას ერთდროულად რანაირად უნდა მოხდარიყო დარტყმა. კულტურას დავარტყით და ქართველი წარმოვიდგინეთ, რომ დიდი ღიპი აქვს და სვავს და უსაქმურია და ეს ხატი ჩაიდო ახალგაზრდებში, ანუ გაჩნდა სიტყვა, მაგალითად, ღრუზინული, ანუ სასაცილო. Da, ara modași mai îndemn, cartofele, cartofelat, da, mai îndemn წარმოჩინდე. Nu mă laparoc ora ის არ ხო. Მეორე, ქუჩაში ნორმატიული წესები, უბრალოდ დააკვირდით, მე ლაპარაკობ კურდულ მენტალიტეტზე, მე ლაპარაკობ ქუჩის ნორმატიულ ქცევაზე, იმიტომ რომ მაგალითად მე რო ვიყავ სკოლაში რო ვსწავლობ მე-9000-ში, ახლა ბიჭებში ჩხუბები და გარჩევები საქმის სულ არის, მაგრამ იმ ნორმებით დანისწაღება არ შეიძლება და ჩხუბში. Ანუ ქუჩის ნორმებით, არა იურიდიული, არა პოლიციური, იმით რომ არ იყოს წესი და ეხლა თუ გინდა ბენზოხერხი წაიღე და მოახერხე და გინდა უცმა კაცმა ცემეთ ერთი პრობლემა არა. ანუ ეს ნორმატივიც მოიშალა, იმით რომ არავინ არ არის ვინც ამ ნორმატივს დაუშვათ დაამკვიდრებს. სასწავლებლებში ადრე ეხლა არც მე მგონი და სასწავლებლებს აეგძალათ აღზრდელობითი ფუნქცია. რა ხდება რელიგიაში, იცით, ნახევარი ნახევარ ხალხზე, ასე ვთქვათ, კონსენსუსი არ არის ამ საზოგადოებაში და გამოდის, რომ შეგნებულად არის დარტყმული, ხო, და ოჯახსაც უკვე სერიოზულად არის, იმიტომ რომ დისკრეტირებული არის თლიანად მშობლების თაობა. Მე კი არ ვლაპარაკობ ყველაზე, მაგრამ მე ვამბობ რა ტენდენციებია, ხო? შესაძლოა და ორიენტირი აღარ არის, ანუ მე რო დავიბადე რა და ყველა მივიღეთ რაღაცა ჯგუფები, რომელიც ერთი გავლენის ქვეშ არის მეორე გავლენა, ანუ არ არის რაღაც საერთო წყური. ანუ ართან. ყველას თავისი აი ამ ჯგუფებს ის აქვს ამსო. შესაძლოა ორიენტირი არ არის. და ორიენტირის გარშე ადამიანს უჭირს ქცევა, თავისივე ქცევა შეაფასოს რა არის კარგი, ანუ მე თუ ცუდად ვიქცევი თქვენ ჯგუფში, მე მყავს ჯგუფი, სადაც რო ვარ, ის ინთლია რომ კარგად ვიქცევი და ასე შემდეგ გადადის და რადგან ამიტომ მე ვიღეთ რაღაცნაირი ქაოსი, გაუგებრობა და ის რაც არის ქვეყანაში. ძალიან კარგი ანალიზია, დიდი მადლობა, ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ ზუსტად საყრდენების მოშლა იწვევს ადამიანისთვის და მიწის გამოცლას, ხო, და მიწა რო აღარ აქვს გამოცლი, ერთი ეს ხო შფოთვაა უკვე თავისთავად საყრდენი რო არა აქვს და მიწაზე ვერ დგას და აქ და ამჟამად არ არის. არის იქ და იმჟამად, ან წარსულში, ან მომავალში, ან საერთოდ არ არსებულ სივრცეში და ეს ნამდვილად სერიოზული პრობლემაა და გეთანხმებით ის მასირებული შეტევა, მაგალითად უამრავი სიუჟეტი გაკეთდა და თითქმის ყველა მონასტერზე და ყველა ეპისკოპოსზე და იყო აბსოლუტური ტყუილი იქ. ან უბრალოდ შეიძლება პერსონები, ნამდვილები რაღაცას ლაპარაკობენ, მაგრამ ლაპარაკობენ ტყუილს. და დაწყებული მე აღარც მინდა ეთერში ვილაპარაკო იმ ტყუილებს გავიმეორო, მაგრამ ისეთი წარმოუდგენელი რაღაცები თქვა, რომ საერთოდ ნორმის ფარგლებში რო აჭდება ეს ინფორმაცია, ეს დრამები არ ხდება. თუმცა ამას ჰქონდა ძალიან დიდი რეზონანსი. ერთის მხრივ ძალიან გული დაწყვიტა იმ ადამიანებს, ვისთვისაც ეს არის ძვირფასი, წმინდა და საყრდენი. დაწყვიტა გული არა იმიტომ რომ ეჭვი შეეპარა, არამედ იმიტომ რომ ასეთი შეტევა მოდის და მეორე ვთქვათ იგივე ახალგაზრდებში და უსაყრდენო ადამიანებში გამოიწვია კიდევ ნიჰილიზმისთვის და კიდევ გულგრილობისა და რაღაცნაირად უპატივცემლობისთვის ერთი აგური დაიდო, ასე ვთქვით. ეს ძალიან დიდი დარტყმა იყო ჩემი აზრით, რომელსაც ესენი აკეთებენ თან პრაქტიკულად ყველა ეპარქიაზე.
ზუსტად ეს არის მასირებული შეტევა. Da, ასევე იგივე რაღაცა ნებისმიერ ადამიანს შეიძლება პირდაპირ ეთერში თუ არ არის, ხო, ისე ამოუჭრად, ისე დაუჭრა, რომ საერთოდ რასაც გინდა იმას ათქმევინებ, ხო, ესეც არის. როგორ ხდება დღეს ტექნოლოგიურად, აი ეგრეთ წოდებული ფეიკ ნიუსების მომზადება? Არის თითქოს ფაქტებიც არის, თითქოს ყველაფერიც, მაგრამ რაზე აპელირებენ ისინი, რომ დააჯერონ მაყურებელი და მსმენელი, რომ ეს რასაც ამბობენ ის არის? Არა, ნუ ამასთანავე ერთ ჟურნალის უსმენდი, აქაც შევიკავებ თავს, მაგრამ რაღაც არგუმენტი რა მოიყვანო. ჟურნალისტისო, რა ბრალია ის ინფორმაციას ავცელებს? ამიტომ ჟურნალისტებზე მოდი ძალიან გთოთ, ნუ ვილაპარაკებთ რა. Ანუ ჟურნალისტის ბრალი არ არის. ახლა უყურეთ როგორ არის. ადრე კი არა, ნებისმიერი ინფორმაციისთვის, როცა ინფორმაცია გადის, ხო, თქვა, მას მედიით, მას უნდა ქონდეს ინფორმაციული საფუძველი. Ანუ სრატობა მზადება ამ ინფორმაციას. ეს ხო ძალიან გამარტივდა. სოციალურ ქსელში აწერინებთ ან თქვენ წერთ, რასაც გინდა და აი ეს ქსელიდან ამოღებული ინფორმაცია აძლევს ჟურნალისტს ინფორმაციულ საფუძველს გააკეთოს გადაცემა. ასე რომ დიდი ტვინის ჭკლეტვა არ უნდა, რასაც მინდა და როცა მინდა გავავრცელებ. და ნახეთ როგორ არის, ვრცელდება ინფორმაცია, ამ დროს კი არ ვრცელდება, ამ წუთას შენ ვრცელებ. სიტყვებს დააკვირდეთ. შემდეგ შეგნებულად ახლა ემოციების ასაწევად. ახლა რამდენჯერ მისმის სიტყვა პოლიციელების უპრეცედენტო რაოდენობა. გამაგებინეთ, რამდენჯერ შეიძლება იყოს უპრეცედენტო. ესე იგი პრეცედენტულია. Ну, ара, ну, გამოდის, რომ თუ უპრეცედენტოა, ესე იგი გადავედით უკვე რამდენსაც ჩვენ უპრეცედენტო რაოდენობას ნახავთ, ესე განსხვავებით რაღაც 4 მილიონია, 5-ია, ხო უნდა იზდებოდეს, ხო? მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ამიტომ ეს ემოციებზე ზემოქმედება. სკანდალი. ხო, ну, სკანდალი გამოვიდა მოდიდან, ახლა არის უპრეცედენტო, მეორედ უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა, ეგეც გავიგე, ну, მეორედ მოხდა უპრეცედენტო გამორიცხულია და ლაპარაკობ, მაგრამ ყველა ეს ეცართავი და ყველა ეს მიმართული ემოციის გასაძლიერებლად რა. ასე რომ ფეიკის მოგონებას და გაკეთებას ჟურნალისტისთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს. ინფორმაციულ საფუძველს ქმნი სუ ადვილად, ვიღაცა თქვა, გიორგი მიწერა რა, დაწერა რაღაცა და მე ამაზე უპასუხა და წამოვიდა იმ სოციალური ქსელიდან სტატიის სათაური, თემატური სათაური. მაგალითად იყო ესეთი, თუ გახსოვთ თქვენ, ლურჯი ვეშაპი, ლურჯი ვეშაპი, ხო? ნუ ტელევიზიით გადის კიდევ ერთი ლურჯი ვეშაპის მსხვერპლი, ესე აწერია რა. ახო არხს არ ვასახელებ. უსმენ ახლა სიუჟეტს. რატო მოეკლაო თავიო ახალგაზრდამო? ხო და ბიძამისთან არის, ბიძამისთანაც არ ვიციო რატო. და ხო არ თამაშობდაო? არა, რას თამაშობდაო ამის პასუხი? აიო, ტელეფონში რამე ხო არ ქონდაო და ხო არ თამაშ? ხო, რა ვიცი, რაღაცებს თამაშობდა. აი ეგ არის ინფორმაცია. სათაური არის კიდევ ერთი ლურჯი ვეშაპის სხვერპლი და მიდის ყველაფერი იქ. აი არაფერი მსგავსი ინფორმაციაში არისო. მაგრამ გატანილია როგორც თემა, ხო? თქვენ სხვა შეიძლება ძალიან სწორად შენიშნეთ, რომ შინარს არ არის აქ საქმე. ზოგჯერ ადამიანი ვერც მოყვება, რა თქვა, აი რომ ეკითხები ძალიან ჭკვიანურად ილაპარაკაო და ვერც კი გაიმეორებს მის ნათქვამს. აი არ მახსოვს მაგ რაღაცა კარგი თქვა. ანუ აბსოლუტოდ ემოციას ეყრდნობა ეს და უფრო მეტიც ხმასაც კი იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგჯერ როგორი ხმით საუბრობს ადამიანი, რომ ის გავლენებს ახდენს უკვე. ნუ როგორც დამამშვიდებელს, ისე თქვა და ამაფორიაქებელს, იმიტომ რომ ეს სუნ თქვა და ტემპრი, ესეც არის ძალიან გადამდები. ახლა ჩვენც ვახდენთ ერთმანეთზე გავლენა, ზოგადად ადამიანები ერთმანეთზე გავლენას ახდენენ და ყვირილის და ხელების ქნევის და თქვა და აჟიტირების შემთხვევაში უნებურად შეიძლება მას მოსაუბრეს გული აუჩქარდეს და რაღაცა იმ ან ერთი გადავიდეს მეორის რიტმზე და ამ პირიქით. ეს ზოგადად მართლაც ძალიან თვალსაჩინოა, მაგრამ რეალურად რა არის ის მექანიზმი, როგორ შეიძლება ამას დაპირისპირება? არ მეყვარს ეს სიტყვა, მაგრამ რაღაცნაირად ეშველოს, მოდი ესე ვთქვათ, რომ მსგავსი რამ რაც ხდება, ეს უნდა იყოს რეგულაციები, რომელიც სიტყვის თავისუფლების დროს რაღაც არ მოწონთეს სიტყვა, იმიტომ რომ სიტყვის თავისუფლება მაგალითად ქალბატონი პრეზიდენტის გინება და თქვათ ასევე მოხუც
ახალი პატრიარქის გინება, ასევე ინსტიტუციების გინება, ეს არის სიტყვის თავისუფლება და აქედან რაიმე თქმა უკვე არის უხეში დარღვევა და პირდაპირ იარლიყის მიწებება, რომ შენ რაღაცა ის ახალ ვიღაცის მონა და ასე შემდეგ. აი ეს იარლიყები რასაკეთებს კიდე ამ შემთხვევაში? დარწმუნებულია თან? იარლიყების მიწებება, ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი, მართალი ხართ, ეს იმართება ეხლა ბევრი რაღაც. ანუ პირდაპირ იარლიყი მოდის არგუმენტის გარეშე, რაღაცის გარეშე, ასე ვთქვათ, სახელები ერქმევა და დაუსაბეთო. ხა, თუ ბძოლას ვაპირებთ მაგათთან, სიტყვას ამასთან, კონტრშეტევა არის კონტრიარლიყების მოგონება, უბრალოდ აქ უნდა დავზდეთ და დავარქვათ, მაგრამ რეგულაციებს რაც შეეხება, იცით რა, ვერცერთ რეგულაციას ვერ ვიხსენებ, რაც არ უნდა კეთილშობილური მიზნით ყოფილიყო მოფიქრებული, რომ მერე ის ცუდად არ ყოფილიყო გამოყენებული. აი უყურეთ ნახეთ რა მოხდა. იმისათვის, რომ ჟურნალისტი და მისი წყარო დაეცვათ, იყო ძალიან კეთილშობილური კანონი, რომ ჟურნალისტს აქვს უფლება წყარო არ დაასახელოს. გასაგები. ჩიტმა ამბავი მომიტანა. ხო, მაგრამ ეხლა რა მივიღეთ? და ეგ იმიტომ კი არ შეიქმნა, რომ ეს მიგვეღო. შეიქმნა პირიქით, კარგი. ამიტომ რეგულაცია ისეთი რაღაც, აი ძალიან ბევრი კანონი ხლა რო გავაანალიზოთ, იყო მიღებული კეთილშობილური მიზნით, გამოყენებული იქნა საშილად. ამიტომ თვლი რომ მაინც, ნუ ჩემი აზრია, რეგულაციები რო შემოვიდეს, ვიღაცა ამას გამოიყენებს რაღაც კიდე თავის ინტერესებს. მაინც ფიქრობ, რომ ეს ცოტა ნელ-ნელა გასაკეთებელი სანუმე, ესე ვხედავ. აი ვახსენე კრიტიკული აზროვნება. ეს არის რომ ვიმუშაოთ ადამიანებთან, არა მასასთან. იმიტომ რომ მასა ეგზალტირებულია, მე ხდით, აი დიდ მასასთან გადიხარ და ლაპარაკობთ, პლუს იქ მოდი ესე ვთქვათ პროვოკატორები არიან და იქ ძალიან ძნელია ამ ტიპის მუშაობა. მაგრამ ნელ-ნელა ადამიანი მიაჩვიო რას ნიშნავს ეს კრიტიკული აზროვნება. ანუ მოდი ესე ვთქვათ, გახადო უფრო დაცული, რომ ის არ იქცეს ინსტრუმენტად ვიღაცების ხელში. იმიტომ რომ ინსტრუმენტად ქცევა მაინც და მაინც არავის არ მოწონს. მაგრამ მანდე იცოდეს როგორ და რანაირად კეთდება ეს, რომ თვითონ გაფილტროს მერე რა. აბა, ამ მე რა ვიცი, მე სხვა გზას ვერ ხედავ. ანუ ისევ განათლებას ამბობენ ხოლმე, მაგრამ განათლება ძალიან ზოგადია, რომ ამ განათლების ისა და ვერ გაიგებ და მე ვამბობ, რომ აი ეს კრიტიკული აზროვნება, ასე ვთქვათ, კრიტიკული და პრაგმატული აზროვნება, რაც სახელმწიფოს ჭირდება. რაღაცას რო აკეთებ, პრაგმატულობის ელემენტი ხო უნდა იყოს, ან შენთვის, ან სახელმწიფოსთვის, ან ვიღაცისთვის. ეს არ არის. ჩვენ ვლაპარაკობთ პრინციპებზე და სიჯიუტეებზე. ანუ წვითავს საკითხს, იმიტომ რომ აი მე მინდა ესე. და არ გავაკეთებ იმას, იმიტომ რომ თქვენ გინდათ ესე. თორე იმას კი არ ვაფასებ, ის კარგია თუ ცუდია. არა. აი დაახლოებით ეს დამოკიდებულება. ანუ კითხვაზე პასუხი, რომ რისთვის ვაკეთებ და რას მომიტანს ეს არ არის აქტუალური კითხვა, ხო? ესა თუ ის ქცევა, სად მიმიყვანს, ეს არ არის აქტუალური. მთა იმ დადა და ვაკეთებ. მე მინდა, ეს დამოკიდებულება არის ბავშვების დამოკიდებულება. ინფანტილურია, მე მინდა, თქვენ არ გინდათ. აი ეს არის მინდა, არ მინდაზეა ლაპარაკი. და პრაგმატულობა იმაშია და დასრულების არის მომლაპარაკება. რა აჯობებს ამ სიტუაციაში? რა გავაკეთოთ ორივე, ამაზეა ლაპარაკი და მე ამ აქ ძირთადად იმას ისე უნდა, ამას ესე უნდა და იმას რაც ის უნდა, ამას არ უნდა და ასე შემდეგ. ამ ტერმინებში კონფლიქტი გარდაუვალი. სანამ არ გაიზდებიან, ოღონდ მე ასაკობრებს და სარგულის ხარ, თორე ასაკი кайხანია ხელს უწყობს იმისათვის, რომ ცოტა სხვანაირად შეეხედათ, ხო? და შეიძლება კიდე ამის უკან რამე სხვა იყოს, მარტო მინდა უნდას გარდა. ეხლა ჩვენ მასაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ადამიანებს, ვისაც თავის ინტერესებს ატარებს ამით, მაგრამ მათ საყრდენს ხო ეს წარმოადგენს. და ამიტომ ის ხალხი სხვა არის, იმათ იციან ზუსტად როგორ რა გააკეთონ და როგორ შეიძლება ამ მასების მართვა. ამაზე არ ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანებზე, რომლებიც მახეში არიან გამულები. და უცნაურია ეს არის, რომ ამ ადამიანებს ხშირად თავი თავისუფალი გონიათ და ეს მათი აზრი გონიათ და თავისუფლების ინდიკატორია ეს და ეს ტრენდი რო იქმნება რაღაცა, ამ ტრენდში ყოფნა და მონაწილეობა ნიშნავს პროგრესულობას. აი ხა ესეც რაღაც ახალი ის არის, ხო, პარადიგმა, რომ აი ის რაც არის ჩამოწოდებული და რაც არის ასე ვთქვათ მოდაში იქნება აქედან, ეს არის პროგრესული და აი აქ თუ არ ვარ, ბორტს მიღმა აღმოჩდები და მე უკვე რაღაცა ძველმოდური და რაღაც საბჭოთა გადმონაშთი და რაღაც ეგეთი
Putinis mona da ragats mskavsi iarligebit xteba da zogjer imdenat საერთოდ საუბარიც კი შეუძლებელია, იმდენად არ არსებობს არგუმენტი, რომელსაც ვინმე მოისმენს საერთოდ. აკო მე მგონი ყველას გვეხება ეს მეტნაკლებად, ხო? რაღაც აი ამ ქაოსში სიგნალები აღარ ისმის. ქაოსი ხმაურია და ის რომ რაღაცა წავიკითხოთ ამ ხმაურში, ამის საშუალება ადამიანს აღარ ეძლევა. მით უმეტეს ობივატელს, მით უმეტეს აი მომხმარებელს 24 საათიან რაღაც საქმეში და აი ამ ასე ვთქვათ ციркуლარში რო არის, ო სულ ტრიალებს რაღაცას აკეთებს და ვერც ფილტრავს და ეს კრიტიკული აზროვნებაც მას გონია რო აქვს რა თქმა უნდა, მაგრამ სინამდვილეში არის აბსოლუტურად გავლენის ქვეშ. Ისევე როგორც რეკლამის გავლენის ქვეშ ვარდები ჩვენ. Არ ერთული გავლენები, მაგრამ კომუნიკაციაში არის, უბრალოდ როგორ არის ააბაწყო და დაგანახო სიტუაცია ისე, რომ მე კი არ გითხრა, თქვენ გაიფიქროთ ის, რაც მე მინდა რომ გაიფიქროთ. Იმიტომ რომ თუ მე ასეთი ტიპის კომბინაციებს ვაკეთებ, ადამიანს ყოველთვის ჯერა რომ თავისუფალია, იმიტომ რომ თვითონ მოუვიდა თავში, არავის ასე არ უკარნახია, ხო? მარტივი მაგალითი, მაგალითად, გაყიდვებიდან ფორმულა რომ გასაგები გახდეს, როგორ მუშაობს ეს. მართთან რეალური მაგალითია რა, ჰალსტოხი, რომელიც მომეწონა ერთ-ერთ იმაში, ღირდა $25. ერთი ჰალსტოხი. ვერძე იდო სამი ჰალსტოხი ერთად. სადაც შედიოდა ის ერთი ჰალსტოხი, რომელიც $25 ღირდა და ის ღირდა $15. და იმის გვერდზე იწდო ხუთი ჰალსტოხი, სადაც ის ჰალსტოხი შედიოდა და ღირდა $8. გადაწყვეტილებას როგორც მიიღებდით? 800, ხო? და გეტყვით როგორ? მიიღებდით იმიტომ, რომ ნუ ბოლბოლ ამდენი არ ჭირდება, მაგრამ ვაჩუქებ ვიღაცებს, ხო? რატომ იცი 1-ში 25, როცა მაშინ მეორე კითხვა ისვის. ვინც ყიდის? მან ხო ძალიან კარგად იცის, რომ გადაწყვეტილება იქნება აქეთ მხარეს. და პირდაპირ დაედო ეს $8-ად 5. პირდაპირ ედო. არა. ის აკეთებს, რომ ჩვენმა ტვინმა დაიწყოს გამოთვლა. და გამოთვლის მერე გაიფიქროს, რომ ეს მომგებიანი. აი ეგ მაგისტვისაა მნიშვნელოვანი, რომ გაგაფიქრებინოს, შენ დახარჯე, ანუ აზროვნებაში გავიარეთ და აღმოაჩინე, რომ მომგებიანი. როც მარტო ეს როდებულიყო $8-ად 5. ტვინი არ მუშაობს, აღიქვა ფაქტი. მან დააწყო კომბინაცია ისე, რომ ჩემმა ტვინმა გაიფიქროს მომგებიანი და მიხარია რა ჭკვიანი ვარ, ხედა? ერთით, აი ეს კომბინაცია რო დავალაგო, რო თქვენი აზროვნება ჩავრთო იმ მიმართულებით, რომ მიიღოთ ის გადაწყვეტილება, რა გადაწყვეტილებაც მე შემელო მეთქვა თქვენთვის, მაგრამ რადგანაც თქვენ მიიღეთ, იმას ენდობით. მე აქ ჩემი თავისუფლება არ შეზღუდულა. არა, არ შეზღუდულა, გონია რომ არისო манипуляცია, მაგრამ იყო მან, მაგრამ ეს მაღალი ტექნიკა, ეს მოდი ესე ვთქვა, კია манипуляცია, მაგრამ ამაზე ჭკუა უნდა, ხო, უნდა კონდეს, რომ ეგეთი კომბინაციები დააწყო, ასე ვთქვა. აი, თუნდაც ის ხომ ცნობილია, რომ ჩვენი არაცნობიერი ფსიქიკა კითხულობს ინფორმაციას, იგივე აი მორბენალის ტრიქონის ინფორმაციასაც თუ რაღაც უკან აი ბექებს რო ეძახიან იმ ინფორმაციას და ხშირი შემთხვევაში შეიძლება ვიზუალურად ვერ დავიჭიროთ ის რაღაცა ნაწერი, მაგრამ მაღაზიაში რო შევიდეს ადამიანი, იყიდო ზუსტად ის, რაც იყო ჩამოწოდებული აი თუნდაც აი ამ რო დარბის იმ ტრიქონში. ეს ხო შემთხვევითი არ არის, რომ რაღაცა ანუ სიხში მიწოდების სიხშირეთი კი? მაგ ექსპერიმენტები ეხლაც არის თანამედროვე იმაზე ჩატარებული, ხათაშოს ტელევიზიის გავლენაზე და მაგალითად არის ეგეთი თეორია, რომ საერთოდ ტელევიზიას არ უყუროთ. საქართველოს ტელევიზია ეს კი არა, საერთოდ, იმიტომ რომ ყველაზე დიდ მტრად არის გამოცხადებული და ასეთი რაღაცა ექსპერიმენტები, რომელიც მე ვნახე, ფონურ რეჟიმშიც მოქმედებს. ანუ თქვენ თუ ჩართული გაქვთ და არ უყურებთ, არ უსმენთ, მაგრამ ის მუშაობს, ის მოქმედებს ფონურ რეჟიმში. ასე რომ ეგავლენები რა ველი იქნება ჯერ ასეთი, რა თქმა უნდა. კი, იქნება, მე აგერ იმაზე რა ქვია, რეკლამა იყო, თუ გახსოვთ ძველად ერთი ანთო ბენს იყო, ტომატი იყო, ეს კაცი ეხატა. ახლა უნდა თქვა აფროამერიკელი მეთქი კაც და აქ არ მიყიდია ცხოვრებაში რა, სულ გადიოდა ეს რეკლამა. და იტალიაში რომ დამჭირდა, რო შევედი და ძალიან ბევრი ის არის, რა ქვია, კეჩუპებია, რომ გითხეს რომელიო, ის ვიცენდა.
გამეხარდა გეგონება, აი თქვენ რომ დაგინახოთ ისე რა და დავადე ხელი. და მე ხვდი რომ თბილისში რეკლამა, რომელსაც საერთოდ ნულოვანი ყურადღება იმუშავა კარგახნის მერე იტალიაში. ტიპო. ასე რომ მუშაობს. დრო იცნო. ხო, ნაცნობობა უკვე სანდოობაა და ეგ მომენტი. იცნო, იმიტომ რომ რაღაც ამ ხელა სხვა ინფორმაციაში, რა თქმა უნდა, ამ დავირჩიო ის ჩემთვის, რაც მეტად სანდოა. Da, tu ki, tkva, saubari midis ikamde, rom qvela pris tavi da tavi da qvela mkhare adami, qvela adamiane mas izaghis rom tavari ganatleba da es ganatleba rogor miwazodot am bavshobs da rogor mowakherkhot rom matshi კრიტიკული აზროვნება განვითარდეს სპეციალური სავარჯიშოები ამისთვის რომ თუნდაც ერთი და იგივე ფაქტს სხვადასხვა მხრიდან მსჯელობა იყოს და ეს ადამიანმა მოისმინოს რომ ეს რაღაც რიგიდული მყარი დისპოზიცია არ შეექმნას ამა თუ იმ ფაქტზე სხვათაშორის აი არის ხოლმე რომ რადგან მსჯელობის მერე შესაძლოა ადამიანი რაღაცას ამტკიცებს აი როგორც თქვენ ძანე თეთრზე თეთს და შავზე შავს არსებობს სიტუაცია რომლის განხილვის მერე კითხვის ნიშანს ვამიქ რომ მართლა ესეა რაც მეგონა შესაძლოა თურმე სხვანაირადაც იყოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია შეიძლება ეს არ ეხება ღირებულებებს ჩემთვის ახლა ღირებულებებს ეს კითხვის ნიშნები არ ეხება მე გულისხმობ აქ ჩემს არწმუნოებას მაგრამ აი ნებისმიერ სხვა ყოფით რაღაცებში ეს კითხვის ნიშანი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს რამტკიცებულებით ფორმაში რაღაცის მტკიცება რომ ეს არის ზუსტად ასე და ამაში ეჭვია რომ ის არ უნდა შეეპაროს არათუმე ესეც უკვე რაღაც ფსიქიკურ პრობლემაზე მეტყველებს. კი, როგორც ისევე, მან ხო ორი უკიდურესობა, ერთი უკიდურესობა რომ არაფერში დარწმუნებული არა ვარ. ეს უკიდურესობა, ანუ სუეჭვები მა. მეორე უკიდურესობა არის პირიქით რომ ძალიან დარწმუნებული ხარ. ეგ არის. ფსიქიკას ბევრი რაღაც ახასიათებს, მაგალითად, იცით, ახასიათებს ეკონომიურობა. მას არ უყვარს დამატებითი ანალიზები რაღაცის, ხო? დამატებით რაღაცა, მაგალითად, სიახლეების ხალხს ეზარება, თანო ფსიქიკა ხო უნდა გადაეწყოს სიახლეის მიღებაზე. ეს ეზარება. ამიტომ მუშაობს გონების დაუძაბავად და მოდა კიდე ყველაზე კარგი, ეგ საერთოდ ლოგიკა არ გჭირდება. კაცო ახლა მაგალითად სიტყვებზე არის ლაპარაკი ვიჯექი და პრობლემა თუ გამოწვევა. არა, გამოწვევა უნდა ვთქვა, იმიტომ რომ პრობლემა ეს ნიშნავს, ეს არის რჩევა, ასე ვთქვა, შემოსული დასავლეთ და რომ გამოწვევა უფრო კარგად ჟღერს, უფრო პოზიტიური ამოცანა. ხო და ნუ ახლა გავიგე, გასაგებია მე თვითონ სიტყვებზე რა კარგად უყურე, მაგრამ როგორ ფიქრობთ ახლა ვრეკავ იმაში რა ქვია სანტექნიკოსთან და ვეუბნები რომ მე გამოწვევა მაქვს კანალიზაცია გაიჭედა ახლა ნორმალური ტექსტია ხო ამიტომ რაც მოდა მოდით შემოდის გაუაზრებლად და პასუხი ეგეთია 21 საუკუნეა რა დროს ეგ არის ძველია ეს არ არის არც არგუმენტაცია არც ლოგიკა ადამიანმა თუ დაკვირდი დავის დროს დაკარგეს ლაპარაკი ხო ესეთი ან რაღაცა არგუმენტებისგან და შედგება ვეკითხები, ველაპარაკები ერთზე და მიტრიალებს სხვა თემას. Ну, თქვა, გეუბნებით, რომ გუშინ რატო არ მოხვედით? Და პასუხი არის, შენ რო გუშინ წინ წყალი დალიე? აი. ხვდებით, მე არ ვასახელებ იმ მაგალითებს, რა მაგალითებიც საზოგადოებაში მიდის. ეს ხო არ ცოდნა კამათისაც. ან არიცი, ან სპეციალურად აკეთ. რომელი რაი წყალი რო არ დავლიე თუ დავლიე, ეს არის მეორე თემა. ჯერ პირველზე დავამთავროთ, არა? ოღონდი გაიქცეს, ასე ვთქვათ, ხო? და ნუ არ ვიცი, ამიტომ ლაპარაკობ რომ კრიტიკული აზროვნება ბოლო-ბოლო შენი თავის ხო უნდა შენ თვითონ შეგრცხვეს, როცა არგუმენტების გარეშე რაღაცაზე მსჯელობ და ლაპარაკობ. თვითონ ხო უნდა გაიფიქრო ახლა რა თქვი? მარა ნუ აი ხოთა თვით შეფასებაც ნაკლებად დაინტერესებთ ამ ხავს თვით შეფასება რა თავის თავთან არაყენებენ ეჭვის ქვეშ იმას რომ მართლები არიან ისინი თუ არა არა ეს ეჭვ გარეშე ესეთი გამოთქმა ამ აპატიეთ რომ როცა შენ 2 საათი ელაპარაკებიო
idiot, da, veraperi gagebi, ne uitați, rău, visiți, igive, spicrops, tkenze, ora, da, nu, da, hlubit, am poziție, bizar, ce bine, hlum, am se obrebis. Nu, da, da, este absolut camat, și te ghie, coltuis, vela, pirichi, tu proroc, mundeba, intavi, spirul, azi, și ciro. Ar să se sti tehnica, e toze, e tuit pasuhi, scotășuri, romelit, sadamians, ai tu erați prțanet, Alisa, sau ce pot acolo, și are zic dialoge, romelisa, tie, da, ava minda, da, tu ra sezonia da ikidan pasu anu asrulia datstenili komunikatsia ar aris toalis kontakti ar aris saertot kontakti qelat aravin ar usmens unda ro mas mousminon kitva ismeba imitom rom daisvas da pasuhi ara ara intereseb saqvetinebs ikve kho es gasagebia anu tu ma im pasuhs arigebs ras titon unda meigos. Dar ეს კითხვაზე კითხვით პასუხი ხომ არ არის აცილება თავიდან ისევ ამ კითხვაზე პასუხის და მე თქვენ გადაგიყვანოთ მოპასუხის რეჟიმში მაშინ როდესაც მე უნდა მეპასუხა. Ანუ შემოგიბრუნოთ პრობლემა და შემოგიბრუნოთ კითხვა. კი, არის ეგ მეთოდი, ანუ შეიძლება ეს გამოიყენო როგორც სტრატეგია, მაგრამ არის მარტივი ახსნა აქ ამას. სიტყვაზე თქვენ მეუბნევით რომ რაღაც არ უნდა გამეკეთები. Ჩემი ნახეხლა მე უნდა ახსნა რატო გავაკეთე, როგორ გავაკეთე, რა გავაკეთე, რა შეცდომა გავაშვა. ამიტომ ნახე, ჩემ თავს სატკივარს გადმოვაგდებ თქვენზე. აბა როგორ უნდა გამეკეთებ? Aba tu când tkvit, imitro, criticul e poziției, dacă e ba advilia, tu când la viesmet, ho, anu, mă gândesc, opoziția și opra, sa periarum, dar, a, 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 თქვენ მეკითხებით რაღაც რატო გავაკეთე და მე გეუბნებით რომ შარშან წინ თქვენ რატო გააკეთეთე. ეს არის გადაყვანა. მაგრამ თუ ერთი პრობლემის შიგნით კითხვას შეგიტრიალებ, მაშინ ეს ნუ შესაძლებელია აბსოლუტურად კამათისთვის. ხო, ნორმალურია. ამ შემთხვევაში ობიექტივაცია ფაქტის მეორე მხრიდან დანახვა რომ მოხდეს, იმიტომ რომ ახლა მაგალითად მე ისმის მართლა ვერ გავიკე რა. კორონათი 80 ადამიანი იყვება და თქვენი ბრალიაო. Nu, mă bab, ხელს ვერ გავიგე როგორ უნდა იყოს სახელმწიფოს ბრალი ვერ ხდება, ლოგიკას ვერ მეყვა. Და ამოდი კითხვას შეატრიალებ, ხო, და რა უნდა გამეკეთებინა? Აბა თქვენ. Დაგვეჭირა ხალხი აგვეცრა ძალით, თუ რა გავკეთებინა? თვითონ რას იზამდნენ. Და რო აგვეცრა იქაც გარა, სიტყვაზე ვამბობ, მაგრამ ნუ ამ დროს შეიძლება კითხვით შეატრიალებ, მაგრამ როცა ადამიანი ლაპარაკობს ლოგიკურად, ხო ჩვენ მიყვებით არა, რაღაცა უნდა წარმოვიდგინო. Მე მაგალითად კორონა საქართველოს მთავრობის ბრალია ნამდვილად ვერ ვიტყვი მაგას, ნო. Რა თქმა უნდა, ნამდვილად. Არა, ეს უბრალოდ ამ ეს არის მე რა კითხვას დავსვი, ეს არ არის არიდება კონკრეტულად თავიდან, ზოგჯერ არიდება შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ დაგაფიქრო იმ კითხვაზე, რაზედაც რასაც სვამ. Ანუ ხო, თქვენი თქმის არ არის კრიტიკაც ადვილია, კითხვის დასმაც ადვილია. Ბევრი კითხვა და პასუხი ცოტა. Პასუხი გაუცემელი კითხვა უფრო მეტია ხოლმე და ნების, თუმცა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ კითხვის ფორმულირებას და ნამდვილად აი როგორ შინაარსზე მეტად მნიშვნელოვანია ფორმა, როგორ მიაწოდებ ადამიანს, იმიტომ რომ ერთი და იგივე ინფორმაციით შეიძლება ადამიანი მოკლა ან პირიქით, რა ვიცი, გააცოცხლო ან მისცე რაღაც იმედი და დაუკარგო იმედი. აი როგორ ეტყვია ძალიან მნიშვნელოვანია. Და აი ეს ისტერიულ აჟიტირებულ რაღაც აი ესეთი ტონალობა ყვირილით რომ იწყება, თქო, საინფორმაციო გადაცემები და უფრო ხშირად ნეგატიური ის მოკლეს ის რაღაც მორგიდან რეპორტაჟი პანაშვიდიდან, აბა რას ფიქრობთ მიცვალებულზე რაღაც აი ეს მსგავსი სცენები, მე მგონი ეს არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. Ну, გამოთქმა არ არის, ხო, ინგლისურად არა, ქართულად არის, ესე რა ქვია, ცუდი ინფორმაცია, კარგი ინფორმაცია ჟურნალისტისთვის. Აქ ცოტა სხვა რამეშია საქმე და სხვაგან არის, მე მგონი, მისახედი რა. Თვითონ
არ ვეხები ახლა კონკრეტულად საქართველოს მდგომარეობას, თუმცა აქ ჭარბად არის. ჟურნალისტის პროფესიონალიზმი ჟურნალისტურ ელიტებში ფასდება რამდენად მე შემიძლია ემოცია ნეგატიური ამბავის შეფთხსა. Ანუ რას ნიშნავს? Ну, პირობითად რომ მიხვდეთ რაღაც აბა. Თუ ვიღაცა დავარდა და სისხლისგან იცლება და მე კამერა დავდე და მივეხმარე, ეს არ არის პროფესიონალიზმი. მაგრამ თუ ბოლომდე გადავიღე, მე თქვენ რომ ძალიან მაგარი ხარ. Ანუ, პროფესიული დეფორმაცია რას ნიშნავს? Მათი პროფესიონალიზმის შეფასება იმავე წრეში ჟურნალისტებში ჩაჯდა იმ ნორმებში, რომელიც სოციოპათიასთან ახლოსაა. Ანუ მე მიხარია თქვენ წარმოგიდგენიათ, ამ სოფლიოში თეორიულად რო დაუშვათ, რომ არაფერი ცუდი არ მოხდეს. ე უბრალოდ დაუშვით. Რა გადაცემა უნდა გაუშვა? Რაზე უნდა აიგოს საინფორმაციო ბლოკი თქვენ წარმოგიდგენიათ? Ამიტომ მე ვთვლი რომ მან სერიოზულად ეგ რა არის ხლა ჯალათები რო ვისხდეთ აქ და მე რო გითხრათ რომ თქვენ თავი ცუდად მოაჭერით, აი კარგად უნდა დაგერტყათ ხო? Ანუ პროფესიული მხარე წავიდა ხო? ახლა რაღაცას უყერ ძალიან უზდელურად იქცევა ხო? არაეთიკურად დაუშვათ თავ ხო სიტყვაზე. Მაგრამ ის წახალისებულია. ეუბნევენ რომ მაგარი ხარ. Აი რა მაგრა უთხარი? Ანუ მე ლაპარაკობ რა ეს მისახედია. Profesia gahta ucue, profesia ului nișnebi, dar norme bi gahta ucue, s-a hipato jurnalistev. Și se vei rugur, stai gine baze de ragaț, lanzo baze de isteriul toz. Nu, ți-ar mă gândi, ramuda ehla, psihologe bat cu esota. Udarom, gine baze de alen ca intră guțpeli. Magaze guțpeli emoția, rarde, zlips, vipove, sadrat ceria, mașlaro, psihologe, o drugă rețetă, se ხოცე ფსიქოლოგები ამბობენ რაღაც ესეთ ტექსტი როა ხო და ვიღაცას ეგ უწერია რომ ყველაზე კარგი ღია ურთიერთობაა ეგა. Და ესე გელაპარაკება ადამიანი, ნუ თქვა ტელევიზიებიდან იმიდან რა გულწრფელი ვარ. ეს პოზიციები. Და გულწრფელობა ნამდვილად დასაფასებელია და გულწრფელი ემოცია, მაგრამ აი ამ ფორმას გინება არის შეურაცხყოფა და დღეს აღარ არსებობს და იგივე შეიძლება ცილისწამებაც გულწრფელი ვიყო მე რასაც ვამბობდე, მაგრამ ინფორმაციას გადაუმოწმებლად გაბრალებდეთ, ხო? მე მართლა მოვისმინე ეს და ეხლა თქვენ გაბრალებთ იმას, რომ მე აი თქვენ შესახებ ეს ვიცი. ამ შემთხვევაში არსებობდეს, უნდა არსებობდეს თუ არა რაღაცა ცილისწამებაზე კი? Ანუ თითქოს არ არის აქ, ანუ უამრავი ცილისწამება გვესმის ესე, მე რაც ვიცი, ჩემი ცოდნის ფარგლებში რა თქმა უნდა მეც ვერ დავდებ თავს ახლა ინფორმაციაზე. Мандицит შეცდომა რაში? შეცდომა იმაშია, რომ ადამიანები ვერ აფასებენ ფსიქოლოგიური ზეწოლის, ასე ვთქვათ, ძალადობას, ფსიქოლოგიურს ვერ აფასებენ და აფასებენ ფიზიკურს. Და არიციან, რომ ფსიქოლოგიური ძალა, არც ეგ არ უყურდებენ, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა გაცილებით ძლიერი შეიძლება იყოს ფიზიკურზე, ანუ შენ შეიძლება ხელი დაკარგო რაღაც, რა ვიცი, მე ჩხუბში თუ ომში და კარგად იყო. ჯამთელად იყო, იმიტომ რომ იცი მოტივი, მიზანი, რაღაცა გააკეთე. და როცა ფსიქოლოგიურად შენზე ძალადობენ, ხელი და ფეხი კი არა, რაც არ უნდა გქონდეს, მეერთოს კარგად ვერ იქნები. თან ფიზიკური ძალადობის დროს შენ გაქვს საშუალება გამოერიდო, სადაც ფიზიკური ძალადობა მიდა. ფსიქოლოგიური ძალადობა თუ მოხდა სადღაცაც რო წახვიდე, მაინც გაყვება ეს თან დაყვება. ამიტომ ნახეთ რა არის ჩემთვის არის ეს. სიტყვის გამოხატვის თავისუფლება როგორც ჩვენ გვესმის, ჩემთვის ტოლფასია იარაღის ტარების უფლებასთან. რა თქმა უნდა. და იარაღის ტარების უფლებას ყველას არ ვაძლევთ, იმიტომ რომ მან არ ჩაიდინოს დანაშაული. მაგრამ ჩვენ არ ვიცით რომ ფსიქოლოგიური ესეთი ზემოქმედებები დანაშაულია. ახლა ისე გამომდის რომ სიტყვის თავისუფლება სანამ მოგცემ ფსიქიკურად უნდა შეგამოწმო ნორმალური ხარ თუ არა, მე რას ლაპარაკობ, რომ სხვა ზიანი არ მეაყენ. ესე გამოდის. ხო და ძალადობა ძალიან ძალიან დიდი რაღაცები შეიძლება კიდევ ამ 70-იანი წლებიდან და 70-იანი წლებიდან მართვა გადავიდა კომუნიკაციებით, მართვა გადავიდა ზემოქმედებებით.
უზარმაზარი იარაღია. მართლაც. ხო და უკონტროლოდ ან ეს იარაღი, ანუ რეგულაციაში ვერ ჯდება, არავინ ამას არ დაზდევს, მილიონი ასე ვთქვათ, ისა აქ, მოდი ასე ვთქვათ, დამცველი ყავს, მაგრამ დამცველი ყავს ისიც კარგად შეფუთული, რომ ნახე, სიტყვის თავისუფლებაზე ელაბარაკი. სიტყვის თავისუფლებას დამცველი უნდა ყავდეს, სწორია. Უბრალოდ კომუნიკაციაში კარგად ისწავლეს შეფუთვა სხვადასხვა მიზნების მისაღწევად რაღაცებს. Არაფერი არ არის ცუდად შეფუთული. Ყველას კეთილშობილური ეს სათაურია. Არა იმის ქვემოთ რა არის ხოლმე, ამას უკვე აღარ უყურებენ. Ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ დრო მოიწურა. Უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ესეც საინტერესო საუბრისთვის და მე მაინც რაღაცა თქვენივე სიტყვებით დავამთავრებდი, რომ ალბათ განათლება და კრიტიკული აზროვნების და მეტი სულიერება და მეტი დანდობა ურთიერთ პატივისცემა, რომ ვისწავლოთ ბავშვობიდან, ალბათ არ იქნებოდა ურიგო და იმედია, რომ თქვენ კვლავაც იქნებით ჩვენი სტუმარი. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ფსიქოლოგი, პროფესორი ბატონი ზურაბ ხეიძე. Კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.